პროტესტის მე-7 დღე და ჯორჯიან მანგანეზის განცხადება. რა ვითარებაა ადგილზე? ჭიათურაში მიმდინარე პროცესი, კონგრესის მხარდამჭერი რეზოლუცია და სადელიმიტაციო საბჭოს ხდომა. კიდევ რაზე ისაუბრა პრემიერ-მინისტრმა მთავრობის ხდომის დაწყებამდე. 102 და 3 საქართველოს რადიო 94 წლისაა. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მოამბეს 3 საათზე სტუდიაში ლიზა ციკლაური მუშაობს. კონგრესის მხარდამჭერი რეზოლუცია, სადელიმიტაციო საბჭოს ხდომა, ლარის კურსი და საარჩევნო გარემო. ეს იმ საკითხების ნაწილია, რაზეც პრემიერ-მინისტრმა მთავრობის ხდომის დაწყებამდე ისაუბრა. თამუნა ციკლაურს ჩავთავთ ახლა ღია ეთერში, თამუნა უფრო კონკრეტულად მოგვიყევი მიმართულებებზე, რაზეც გააკეთა ბახტაძემ აქცენტი. დავიწყოთ იმ განცხადებით, რომელიც პრემიერ-მინისტრმა გააკეთა ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის წარმომადგენელთა პალატის მიერ მიღებულ საქართველოს მხარდამჭერ აქტთან დაკავშირებით. პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა თავად ამ მხარდაჭერაზე, რომელსაც საქართველოს იღებს ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ ეს თანამშრომლობა არის მნიშვნელოვანი საქართველოსა და ამერიკას შორის და ეს მხარდამჭერი აქტი არის კიდევ ერთი გამოხატულება სწორედ ამ თანამშრომლობის. პრემიერ-მინისტრმა ასევე მადლობა გადაუხადა ამერიკის შეერთებულ შტატებს სწორედ აი ამ მხარდაჭერისთვის. არის ძალიან კაფეო გზავნილები იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც უკავშირდება რუსულ ოკუპაციას, რომელიც უკავშირდება ადამიანთა უფლებების ფეხქვეშ გათელვას, რომელსაც ადგილი აქვს ოკუპირებულ ტერიტორიებზე. არის ძალიან კაფეო გზავნილები ყველა იმ ადამიანის მიმართ, რომელიც გაბედავს და დაიწყებს არალეგალურ საქმიანობას რუსეთის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიებზე. მათ შორის არის მოწოდებები ამ დოკუმენტში ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ შეიქმნას 5 წლიანი გეგმა განსაკუთრებით უსაფრთხოების და თავდაცვის მიმართულებაში, სადაც ჩვენ შევძლებთ ჩვენი ურთიერთობები კიდევ უფრო გავაღრმავოთ. პრემიერ-მინისტრი ასევე გამოეხმაურა 23 იმ შეხვედრას, რომელიც გაიმართება ბაქოში 23-24 მაისს და ეს არის სადელიმიტაციო კომისიის შეხვედრა. სწორედ დღეიდან იწყებს ეს კომისია მუშაობას, როგორც პრემიერ-მინისტრმა განაცხადა. საკმაოდ შრომატევადი მუშაობა მოუწევს ამ კომისიას და პრემიერ-მინისტრის განცხადებით ის დარწმუნებულია, რომ საბოლოოდ იქნება ისეთი გადაწყვეტილებები მიღებული, რომელიც არ დააზიანებს საქართველოს-აზერბაიჯანის სტრატეგიულ და მეგობრულ ურთიერთობებს. რა თქმა უნდა, კომისიის მუშაობის შედეგებზე არის ძალიან ბევრი რამ დამოკიდებული, თუმცა მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველა საკითხი, რომელიც ეხება ამ პროცესს, ის იქნება გადაწყვეტილი იმ სულისკვეთებაში, იმ სულისკვეთების ფარგლებში, რასაც ქვია საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის არსებული სტრატეგიული და მეგობრული ურთიერთობები. ჭიათურაში არის მძიმე ვითარება, ასე გამოეხმაურა პრემიერ-მინისტრი ჭიათურაში მიმდინარე პროცესებს. პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ ის იზიარებს მაღაროელების მოთხოვნებს, როცა ეხება შრომის უსაფრთხოებას, ასევე ჯანდაცვის მიმართულებით მოთხოვნებს და ასე შემდეგ. გარდა ამისა, პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ ის მოუწოდებს და იმედს გამოთქვამს ორივე მხარეს, რომ ორივე მხარე შეძლებს დროულად შეთანხმებას კონკრეტულ გადაწყვეტილებაზე. ვიზიარებ ჩვენი მაღაროელების სამართლიან და ობიექტურ მოთხოვნას. ისეთ საკითხებში, როგორიც არის შრომის უფლებები, უსაფრთხოება, სამედიცინო მომსახურება ადგილზე, კვება და სხვა საკითხები. მე ვიცი, რომ ამავე დროს კომპანიამ მიიღო გადაწყვეტილება, მათ გააკეთეს შეთავაზება და მინდა ორივე მხარეს ვთხოვო, რომ რაც შეიძლება ინტენსიური დიალოგის შედეგად დროულად ჩამოყალიბდეთ მისაღებ შედეგებზე. კიდევ ერთი საკითხი, რაზეც პრემიერ-მინისტრმა მთავრობის ხდომის დაწყებამდე ისაუბრა, ეს ეხება 26 მაისს დაგეგმილ ღონისძიებებს. პრემიერის განცხადებით, მთელი ქვეყნის მასშტაბით საკმაოდ ბევრი ღონისძიებაა დაგეგმილი. გარდა ამისა, პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ 26 მაისს ასევე აღინიშნება მერაბ კოსტავას იუბილე და ამ იუბილესთან დაკავშირებითაც დაწესდება სტიპენდიაც. მადლობა თამუნა ციკლაური საუბრობდა პირდაპირ ეთერში. კონგრესის მხარდამჭერ რეზოლუციასთან დაკავშირებით კომენტარი კეთდება პარლამენტში. არჩილ თალაკვაძის განცხადებას გთავაზობთ ახლა პირდაპირ ეთერში. მინდა გამოვეხმაურო ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესში ჩვენი კოლეგების მიერ შემუშავებულ საქართველოს მხარდამჭერ
კანონპროექტს, რომელიც ჩვენი ქვეყნის მიმართ ძლიერ მხარდაჭერას გამოხატავს. მადლობას ვუხდი ჩვენს ამერიკელ მეგობრებს. თქვენი მხარდაჭერა საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია. კონგრესში შემუშავებული კანონპროექტი კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს. საქართველოს სუვერენიტეტის, დამოუკიდებლობის და ტერიტორიული მთლიანობისადმი ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერას და ოკუპირებულ ტერიტორიებზე ადამიანის უფლებათა დამღები პირების მიმართ სანქციების დაწესებას. ხაზს უსვამს თავდაცვისა და უსაფრთხოების სფეროში თანამშრომლობას და საქართველოს თავდაცვის უნარიანობის განმტკიცებას. ჩვენი ქვეყნის ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის მხარდაჭერას. საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების საჭიროებას და სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავებას, რომელიც ჩვენთვის უსაფრთხოების დამატებითი გარანტიაა. მნიშვნელოვანია, რომ კანონპროექტს აქვს ორპარტიული მხარდაჭერა კონგრესში და 23 წევრთან ერთად საქართველოს მხარდამჭერი აქტი საქართველოსთან მეგობრობის ჯგუფის თავმჯდომარეების ბატონი ჯერი კონოლის და ბატონი ადამ კინზინგერის მიერ არის ინიცირებული. ეს საქართველოს მთავრობის, საქართველოს პარლამენტის და ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს საელჩოს ერთობლივი მუშაობის შედეგია და სწორედ ამ აქტის მიღებას ლობირებდა საქართველოს საპარლამენტო დელეგაცია იანვარში ვიზიტის დროსაც. კიდევ ერთხელ მადლობას ვუხდი ჩვენს პარტნიორებს მტკიცე პოლიტიკური მხარდაჭერისთვის. მხარდამჭერი რეზოლუცია შეაფასეს თბილისში. ეს იყო არჩილ თალაკვაძის განცხადება, რომელიც პირდაპირ ეთერში შემოგთავაზეთ და თავად დოკუმენტს, რაც შეეხება ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის წარმომადგენელთა პალატამ საქართველოს მხარდამჭერი მორიგი აქტი შეიმუშავა. დოკუმენტში ნათქვამია, რომ ამერიკა განაგრძობს საქართველოში დემოკრატიული ღირებულებების განვითარების მხარდაჭერას და ხალხის უფლებას თავად განსაზღვრონ საგარეო კურსი თუ უსაფრთხოების პოლიტიკა. ამ კონტექსტში დოკუმენტის ავტორები რუსეთის ფედერაციასაც ახსენებენ და ამბობენ, რომ საქართველოს მხრიდან მსგავსი გადაწყვეტილებები სხვა ქვეყნების ჩარევისა თუ დაშინების გარეშე უნდა მიიღებოდეს. წარმომადგენლობით პალატაში გმობენ საოკუპაციო ხაზთან მიმდინარე მოვლენებს, გატაცებებსა თუ ადამიანის უფლებების შელახვას და აღნიშნავენ, რომ ოკუპირებული აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონები ძალისმიერაა ოკუპირებული რუსეთის ფედერაციის მიერ. ბატონ კონოლის და ბატონ კინზინგერის მიერ ინიცირებული საქართველოს მხარდამჭერი აქტი შეერთებულ შტატებს საქართველოს როგორც შეერთებული შტატების მნიშვნელოვანი პარტნიორის მხარდაჭერის გაგრძელებისკენ მოუწოდებს. 2008 წელს რუსეთი შეიჭრა საქართველოში და კრემლი განაგრძობს საქართველოზე თავდასხმას დივერსიული დეზინფორმაციული კამპანიების და კიბერთავდასხმების გზით. ეს აქტი უზრუნველყოფს საქართველოს მხარდაჭერას, რათა ებრძოლოს ამ საფრთხეებს და მხარს უჭერს მის დემოკრატიულ ინსტიტუტებს. ეს არის კარგი კანონპროექტი შეერთებული შტატების და საქართველოს ურთიერთობების გასაძლიერებლად და მე მოხარული ვარ, რომ დღეს მას წინ წავწევთ. მე არ მექნება დიალოგი პუტინთან, მხოლოდ შევახსენებ, რომ მან დაარღვია ყველა ვალდებულება. ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა ესტონეთის საზოგადოებრივ მაუწყებელთან ინტერვიუში განაცხადა. ჟურნალისტის კითხვაზე, რას ეტყოდით ბატონ პუტინს, სალომე ზურაბიშვილი ამბობს, რომ საინტერესო ის არის, მას რას ეტყოდა რუსეთის პრეზიდენტი. ასევე ჟურნალისტის შეკითხვაზე, რას იტყვით სააკაშვილის მომავალზე, როგორ დააბრუნებთ მას უკანს, სალომე ზურაბიშვილი აღნიშნავს, რომ ეს საკითხი აღარ დგას ქართული პოლიტიკის დღის წესრიგში. საქართველოს პრეზიდენტმა ესტონეთის საზოგადოებრივი მაუწყებელს ინტერვიუ ესტონეთში ოფიციალურ ვიზიტის ფარგლებში მისცა. ინტერვიუს ქართულ თარგმანს საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაცია ავრცელებს. რას ეტყოდით ბატონ პუტინს? რას მეტყოდა მე ბატონი პუტინი? ეს არის საინტერესო. მან უნდა გადადგას პირველი ნაბიჯი. დღეს ყველა ევროპელი პარტნიორის პრობლემა რუსეთთან ურთიერთობაში ის არის, რომ რუსეთი არასწორად იქცევა საერთაშორისო საზოგადოების წევრებთან. პატივს არ სცემს არაფერს. ეს ეხება არა მხოლოდ საქართველოს, არამედ ის ზოგადად ასე იქცევა. ასე რომ რა ტიპის დიალოგი უნდა იყოს ასეთ პირობებში? მე არ მექნება დიალოგი პუტინთან. მე მხოლოდ შევახსენებ მას, რომ მან დაარღვია ყველა ვალდებულება. რას იტყვით სააკაშვილის მომავალზე, როგორ დააბრუნებთ მას უკან? რატომ უნდა დავაბრუნოთ? თუ შეიძლება დაიტოვეთ ის აქ სადმე, ვისაც უნდა. არა, მე ვფიქრობ, რომ ეს საკითხი აღარ დგას ქართული პოლიტიკის დღის წესრიგში. მისი დრო წავიდა და მან ნამდვილად ვერ მოახერხა საკუთარი თავის რეაბილიტაცია. მოდი ვთქვათ ასე.
თქვენ ამჟამად ხართ პრეზიდენტი და დაუშვათ, რომ 10 წლის შემდეგ რეჟიმი იცვლება. ცდილობენ, რომ თქვენ სასამართლოს გადაგცენ და ბრალი დაგდონ რაიმე ქმედებაში. ეს უხერხულობას არ გიქმნით? ნამდვილად არა, იმიტომ რომ მე არ ვაკეთებ არაფერ, ისეც რაც სააკაშვილმა გააკეთა, ასე რომ მე საერთოდ არ მაქვს ასეთი სახის შიშები. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, როგორ მოვიქცეთ, როდესაც ძალაუფლება გვაქვს და თუ საზღვარს გადავალთ, უნდა ვიცოდეთ, რა იქნება შედეგი. და ისევ, მე არ ვფიქრობ, რომ ბატონი სააკაშვილი საქართველოს პრობლემაა და შესაძლოა მას უკრაინა ელოდება. რუსთავიდან თბილისში მაღლივი კორპუსის მიმართულებით მიკროავტობუსების მოძრაობა აღდგა. მძღოლებისა და მოსახლეობის პროტესტი და აქცია კომპანიასთან და მერიასთან მოლაპარაკებების შედეგად დროებით შეწყდა. ინტერტრანსის ინფორმაციით რუსთავი მაღლივის სამარშრუტო ხაზზე 13 ეგრეთ წოდებული ყვითელი მიკროავტობუსი მოძრაობს. მათივე ინფორმაციით კომპანია მზად არის ეგრეთ წოდებულ თეთრ მიკროავტობუსებზე დასაქმებული მძღოლები ყვითელ მიკროავტობუსებზე დაასაქმონ, რაზეც მძღოლები უარს ამბობენ და კუთვნილი ავტოტრანსპორტით აგრძელებენ მუშაობას. გაფიცვის მე-7 დღე ჭიათურაში სამთო გამამდიდრებელ კომბინატში სამუშაო პროცესი კვლავ პარალიზებულია. შეკრებილები მოთხოვნების შეუსრულებლობას აპროტესტებენ. მათი განცხადებით ისინი არ ეთანხმებიან შეთავაზებას ხელფასების ჯერ 10, შემდეგ კი 15%-ით გაზრდას. ადგილზე გურამ როგავა მუშაობს, რომელსაც ახლა პირდაპირ ეთერში ჩავრთავთ. გურამ, გისმენთ, რა ვითარება ამ დროისთვის? უკვე თითქმის ერთი კვირაა მაღაროელების პროტესტი გრძელდება, თუმცა დღეს პროტესტი განსაკუთრებით მასშტაბურია. აქ ადგილობრივები მოვიდნენ, სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები, მათ შორის ცოტა ხნის წინ პედაგოგებიც შემოუერთდნენ აქციას. ისინი ყველანი ერთად მხარდაჭერას და სოლიდარობას უცხადებენ მაღაროელებს და მათ მოთხოვნებს. გუშინ გვიან ღამით ორმა მაღაროელმა სცადა პირის ამოკერვა და პროტესტის ამ ფორმით სურდათ მათ სწორედ გაგრძელება, მათი მოთხოვნების საზოგადოებამდე მიტანა, თუმცა მათ სთხოვეს ადგილობრივმა ხელისუფლებამ დამატებითი დრო მოლაპარაკებებისთვის და შესაბამისად დღეს საღამომდე კიდევ ელოდებიან უკვე დამატებით შედეგებს მაღაროელები და ამბობენ, რომ თუ დღის ბოლომდე მათი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება, ამ შემთხვევაში ისინი რადიკალურ და უფრო მკვეთრ ზომებს მიმართავენ საკუთარი პროტესტის გამოსახატავად. ვახორციელებთ მთელ მუშა ხალხის მოთხოვნას. ეს მარტო ჩვენზე არ არის დამოკიდებული. ხედავთ ხალხში და ქალაქში რა მდგომარეობაა. ამოსულია მთელი ქალაქი, მთელი საზოგადოება, მთელი მუშათა კლასი. ეს არის მხოლოდ ველოდებით ისე და ისე. მუშაობს მთავრობა ამ საკითხზე და გვაქვს მისი დიდი იმედი. რამე თუ მოგვარდება ყველაფერი ხალხის საკეთილდღეოდ და მუშა ხალხის დასაფასებლად. ველოდებით კონკრეტულ გადაწყვეტილებას როგორც ადმინისტრაციიდან, ისე მთავრობის ხელმძღვანელობიდან, როგორც ეს კომპანია და აქ ეგრეთ წოდებული კოოპერატორები, რომ ფულის გულისთვის და მარგანეცის გულისთვის ყველაფერი გააკეთონ და იკადრონ ჩვენს მიმართ, ასევე ჩვენ მზად ვართ ჩვენი ოჯახების გულისთვის და ჩვენი ქალაქის გულისთვის ყველაფერს გავაკეთებთ და უკან დახევას არ ვაპირებთ. არასდროს, სანამ ეს ჩვენი პრობლემები არ მოგვარდება და ამ ქალაქს არ ეშველება და არ დაუბრუნდება ღირსება. პირველ რიგში ეკოლოგიაც, რა თქმა უნდა, პირველ რიგში რასაც ვითხოვენ ყველაფერი. აი მე მაგალითად ახლა მაღაროელის მეუღლე ვარ და გვიჭირს ძალიან მაღაროელებს. საერთოდ ცხოვრება გვიჭირს, დაბალი ხელფასია. პრობლემაა სატვირთო მანქანები, მარგანეცი დატვირთული გადაადგილებიან და არის ძალიან დიდი მტვერი ქალაქში. სუნთქვა ჭირს, განსაკუთრებით სიცხეში. ეს არის ჩვენი პრობლემები. დღეს კომპანია მათ შორის უნდა საუბრობდეს არა შესაძლო სასამართლოში საქმის გადანაცვლებაზე, არამედ უნდა საუბრობდეს რეალურ წინადადებებზე და რეალურად უნდა საუბრობდეს კონკრეტულ დროზე, კონკრეტულ შეთავაზებებზე, რომელიც მაქსიმალურად ახლოს იქნება იმ მოთხოვნებთან, რაზეც ადამიანები საუბრობენ. ამიტომაც ერთია რას აპირებს კომპანია, მაგრამ მეორეა რა არის რეალობა, რომელსაც თავი თვალი პირველ რიგში უნდა გაუსწოროს სახელმწიფომ, ვინაიდან ამოცემულობით და ამ რეალობით სამართლებრივი დავის წარმოება არ არის გამოსავალი. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე, რომელიც დღეს ჭიათურაში ჩამოვიდა, ამბობს, რომ ის მზად არის, რომ უფასო იურიდიული დახმარება გაუწიოს მაღაროელებს, იმ შემთხვევაში თუ კი ბრძოლა უკვე გადაინაცვლებს სასამართლოში. რაც შეეხება კომენტარებს, თქვენც მოისმინეთ, რომ მოქალაქეები ამბობენ, რომ აქ ჭიათურაში ჯორჯიან მანგანეზი არ იცავს ელემენტარულ უსაფრთხოების პირობებს და ზოგადად მძიმე ვითარებაა სწორედ ამის გამო და ისინი მოითხოვენ, რომ სახელმწიფო საკუთრებაში გადავიდეს ეს კომპანია.
ასევე პარალელურად ამ ყველაფრისა მაღაროელები, რომლებიც გაფიცულები არიან და რჩებიან კარვებში, მზად არიან დათმობაზეც, ისინი ამბობენ, რომ თავდაპირველად მზად არიან, რომ ხელფასების 30%-იან მატებას დათანხმდნენ და უკვე შემდგომში ეტაპობრივად მოხდეს ხელფასების ზრდა. თუმცა ერთ-ერთი მთავარი პირობა, რა თქმა უნდა, მათთვის არის ჯანმრთელობის და სამუშაო გარემოს გაუმჯობესება, ჯანმრთელობის პირობების და სამუშაო გარემოს გაუმჯობესება და უსაფრთხოების ზომების დაცვა, რომელიც ამ დროისთვის მათი განცხადებით ძალიან მაღალ დონეზე არის დარღვეული და არ არის ელემენტარული პირობებიც დაცული. მადლობა გურამ რო გავაიყო პირდაპირ ეთერში. ჯორჯიან მანგანეში კი აცხადებენ, რომ მზად არიან მაღაროელებს ხელფასები ეტაპობრივად 25%-მდე მოუმატონ. რაც შეეხება კვების გაუმჯობესებას და ქალაქში მძიმე ტექნიკის გადაადგილების შეზღუდვას, ფინანსური დირექტორის თქმით, აღნიშნული საკითხები უკვე მოგვარებულია. მისივე განმარტებით, გაფიცვის შედეგად კომპანიას ყოველდღიურად მილიონი ლარის ზარალი, ქვეყანას კი $9 მილიონი ექსპორტის ზარალი ადგება. მზად ვიყავით 25%-იანი ზრდა შეგვეთავაზებინა, რის შეთავაზებაც მოხდა. ამაზე მივიღეთ უარი. არ იქნა გამოყოფილი გაფიცულთა მხრიდან ის ჯგუფი, ვინც ჩვენთან იმუშავებდა ამ საკითხის და არა მარტო ამ საკითხის გადასაწყვეტად. ეს აღნიშნული გაფიცვა არის უკანონო. მოხდება სასამართლოში, ასე ვთქვათ, შესაბამისი დოკუმენტაციის წარდგენა. ტაქსისტებისთვის დაწესებული რეგულაციების გადავადებას თხოვენ მერიას ტაქსის მძღოლების საორგანიზაციო ჯგუფის წევრები. შეუსრულებლობის შემთხვევაში კი აქციებს აანონსებენ. ისინი რეგულაციების გადავადებას 2021 წლის 31 დეკემბრამდე ითხოვენ. გადაწყვეტილების მისაღებად კი ვადას 1 ივნისამდე აძლევენ. აქციას ლეიბორისტული პარტიის წევრებიც შეუერთდნენ. რაც შეეხება დედაქალაქის მერიის პასუხს, კახა კალაძის თქმით, მათ აქტიური კომუნიკაცია აქვთ ტაქსის მძღოლების საინიციატივო ჯგუფთან, დღეს გაკეთებული განცხადებების ავტორები კი პოლიტიკურ პარტიებთან არიან კავშირში. ჩვენ მე ისე და შევდები და გამოვარ ქუჩაში დავუდგები რა თქმა უნდა. ანუ არის 20.000 ტაქსის მძღოლი არის და აქედან ლიცენზირებულია ზუსტად გეტყვი. ბატონო კახი 1 ივნისამდე გაძლევთ გონიურ ვადას, რათა გაახმოვანოთ გადაწყვეტილება აპირებთ თუ არა ტაქსის რეგულაციების გადავადებას 2021 წლის 31 დეკემბრამდე, რაც ჩვენი უმთავრესი მოთხოვნა. ლეიბორისტული პარტია და ტაქსისტთა საინიციატივო ჯგუფი იწყებს საპროტესტო აქციების ახალ ტალღას. ჩვენ ვიბრძოლებთ მანამ, სანამ ამ ადამიანების, ტაქსისტების სამართლიანი მოთხოვნები არ იქნება დაკმაყოფილებული. ჩვენ გვაქვს კომუნიკაცია საინიციატივო ჯგუფთან, ეს გამოხდომები საერთოდ არ ვიცი ვინ არიან და რას წარმოადგენენ. დარწმუნებული ვარ, არის პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები, დარწმუნებული ვარ ამაში. თვითონ ტაქსის მძღოლებს რაც შეეხება, მათ აქვს შექმნილი საინიციატივო ჯგუფი, რომელთან ჩვენ გვაქვს ძალიან ხშირი კომუნიკაცია და ზუსტად მათი მოთხოვნების შემდეგ ჩვენ მივიღეთ შესაბამისი ცვლილებები. 7 თვის შვილის მკვლელობაში ბრალდებული არასრულწლო მისთვის აღკვეთი ღონისძიების შეფარდებაზე სასამართლო 2 საათში იმსჯელებს. ადვოკატის თქმით, ფსიქოლოგიურ-ფსიქიატრიული ექსპერტიზა ჯერ არ ჩატარებულა. მისივე განცხადებით, დაკავებულის პოზიციას ის სხდომაზე გაახმაურებს. შეგახსენებთ, გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულმა 16 წლის გოგომ საკუთარ საცხოვრებელ სახლში 7 თვის შვილი გვიანღამით საწოლში გაგუდა და სახლიდან გაიქცა. ჩემი დასვის ქვეშ მყოფზე წარედგინა ბრალდება, მან გამოიყენა დუმილის უფლება. დღეს გაიმართება მისი პირველი წარდგენა სასამართლოში 5 საათზე. ამის შემდგომ გვეცოდინება უკვე რა სახის აღკვეთის ღონისძიება შეეფარდება. სასამართლო სამედიცინო ფსიქიატრიული ექსპერტიზაც ალბათ მოგვიანებით ჩატარდება. ყოფილი მთავარი პროკურორის ბრალდების საქმის განხილვა დღეს მხარეების შესავალი სიტყვით გაგრძელდა. ოთარ ფარცხალაძემ და მიხეილ ჩოხელმამ სასამართლოს სხდომაზე განაცხადეს, რომ ბრალს არ აღიარებენ. საუბარია ყოფილი გენერალური აუდიტორის ლაშა თორდიას ცემის საქმეზე. ბრალდებულებმა მათ სასამართლო კომენტარის გარეშე დატოვეს. სხდომაზე პროკურატურამ შესავალ სიტყვაში განაცხადა, რომ არსებობს არაერთი მტკიცებულება, მათ შორის ვიდეო მასალა, რომელთაც ფარცხალაძის და ჩოხელის ბრალეულობა დასტურდება. თუმცა ადვოკატი ამ პოზიციას არ ეთანხმება. ბატონო, თუ შეიძლება ორი სიტყვის ბატონო, რასთან დაკავშირებით აღიარებს არ ვაღიარებ. არ ვაღიარებ. ინტერესი ქონდა, რა ინტერესი ქონდა ბატონო? სახელმწიფო ბრალდებამ დაუსაბუთებლად, მაგრამ მაინც წარადგინა ბრალი კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს სასამართლო სამართლიანობის იმედი ღია საჯარო სხდომაზე მოხდება
მტკიცებულებების გამოკვლევა სასამართლო პროცესზე და თავად დარწმუნდებით, რომ წარდგენილი ბრალდება არის დაუსაბუთებელი, აბსურდული. საქმეში არსებული მტკიცებულებებით აუცილებლად დასტურდება ოთარ ფარცხალაძისა და მიხეილ ჩორჩხახელის მხრიდან ბრალად შერაცხული ქმედების ჩატი. მტკიცებულებების საქმეზე გაახლავთ ფაქტის ამსახველი ვიდეო ჩანაწერი, ასევე მოწმეთა ჩვენებები, სადაც გარკვეულ დაპირისპირებასთან დაკავშირებით საუბრობენ და ეტაპობრივად მოხდება მტკიცებულების გამოკვლევა და აუცილებლად დასტურდება ბრალად შერაცხული ქმედების ჩატი. სვერბლით დასრულდა ავტოსაგზაო შემთხვევა ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის სოფელ სუფსაში. ერთმანეთს მსუბუქი და სატვირთო მანქანები დაეჯახნენ. გარდაცვლილია 4 ახალგაზრდა, ისინი ერთი ოჯახის წევრები არიან. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 276 მუხლის მერვე ნაწილით დაიწყო, რაც ტრანსპორტის მოძრაობის უსაფრთხოების ან ექსპლუატაციის წესის დარღვევას გულისხმობს, რამაც 2 ან მეტი ადამიანის სიცოცხლის მოსპობა გამოიწვია. საკონსტიტუციო სასამართლოს 2018 წლის პრაქტიკა ვენეციის კომისიის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების კრებულში მოექცა. ვენეციის კომისიის გამოცემა აერთიანებს ევროპის კონტინენტზე და მის მიღმა საკონსტიტუციო მართლმსაჯულების ორგანოების პრეცედენტული მნიშვნელობის სასამართლო პრაქტიკას და მიზნად ისახავს ეროვნული და საერთაშორისო სასამართლოს მოსამართლეთა და სხვა დაინტერესებული პირების ინფორმირებას. ვენეციის კომისიის გამოცემაში მოექცა საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს 2018 წელს მიღებული 5 გადაწყვეტილება, სადაც განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარის 2018 წლის ინფორმაციაში კონსტიტუციის კანონიერების საკითხებს. ამ კრებულში ექცევა ისეთი გადაწყვეტილებები, რომელსაც სასამართლო პრაქტიკის განვითარებისთვის მსოფლიო მასშტაბით ვენეციის კომისიის მიხედვით აქვს პრეცედენტული მნიშვნელობა და ერთიორად მნიშვნელოვანია საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოსათვის ის ფაქტი, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს 5 გადაწყვეტილება 2018 წელს მიღებული 5 გადაწყვეტილება მოექცა ვენეციის კომისიის აღნიშნულ